თვალიდან ახალგაზრდების გატაცებას გამოეხმაურნენ დეპუტატები და კომენტარი გააკეთა ასევე პაატა ზაქარიაშვილმაც. ქეთი ნადიბაიძე გვერდითაა პირდაპირ ეთერში. ქეთი, რას აცხადებს შერიგების საკითხებში სახელმწიფო მინისტრი? პაატა ზაქარიაშვილი განმარტავს, რომ აქტიურად მუშაობენ ქართველი სამართალდამცველები საიმისოდ, რომ უახლოს საათებში მოხდეს დაკავებული ახალგაზრდას დაბრუნება ოჯახში. ზაქარიაშვილი აცხადებს, რომ შედარებით მარტივად და მცირე დროში მოხდა მასთან ერთად გატაცებული არასრულწლოვანი მოზარდის დაბრუნება დვანში, თუმცა ამდრომდე ცხინვალის იზოლატორში ირჩება 24 წლის დიმიტრი მალაღურაძე. მომხდარ ფაქტს გამოხმაურება მოყვა მართველი გუნდის დეპუტატების მხრიდანაც. საგარეო კომიტეტის წევრები აცხადებენ, რომ ამ ეტაპზე ქვეყანას და ხელისუფლებას არ გააჩნია ბერკეტი საიმისოდ, რომ მოხდეს საზღვრის, ეგრეთ წოდებული საზღვრის მიმდებარე სოფლებში მსგავსი ფაქტების პრევენცია. ამ ეტაპზე მთავრობას შეუძლია მხოლოდ ის, რომ მოხდეს გატაცებულების უნებლად დაბრუნება ქართველების მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე და ასევე მსგავსი ფაქტებით მიაღწიოს საერთაშორისო თანამეგობრობის მეტ მხარდაჭერას. სამწუხაროდ, ვიდრე კონფლიქტი მოგვარებული არა, ასეთი მოვლენებისგან თავს ბოლომდე ვერ დავიზღვევთ. პრობლემები არის, თუმცა ადამიანები, გატაცებული ადამიანები შედარებით მალე თავისუფლდებიან, ვიდრე ადრე იყო, მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენთვისაც დამაკმაყოფილებელი არ არის. ამ წუთში ვიცი, რომ ჩართულია შეგასაკობ სამინისტრო, უკვე განთავისუფლებული არასრულწლოვანი ახალგაზრდა და დაწუნებული ვარ, რომ სულ მალე მოხდება ამ ადამიანის გათავისუფლებაც.